ყუბელი რევოლუციონერი იყო და რავი ფიდე კასტროს დაეხმარა ხელისუფლების ჩაგდებისთვის რა. არც მსმენია, არ ვიცი. კუბაში ჩამოაყალიბა ეს თქო რევოლუცია თუ რაღაცა მეტი. და მოიმ დღეურების და აქვს წერილი მოტოციკლის დღეურები ალბათ. რავი არ. არ ვიცი. ჰეგე ვარ შესახებ რევოლუციაში დაეხმარა ფიდელ კასტროს და მერე აღარ მახსოვს ბოლივიაში გარდაიცვალა მე მგონი. მანაც რევოლუციას ჩალიჩობდა როგორც მახსოვს. არაფერი. როგორც ვიცი ზუსტად არ ვიცი კარგად. იყო ერთ-ერთი რაღაცა ნუ სამხედრო პირი იყო, ხო? პირველ გავგებ. სამწუხაროდ არაფერი. არაფერი. განმათავისუფლებელი იყო ადამიანი იყო რომელიც თავის ნაციონალიზმი გადააქცია ქვეყნის დადებით რაღაცებად არის ძალიან ბევრი რაღაცის მაგრამ ახლა იდეაში იყო ადამიანი რომელიც უნდა იყოს გმირი ყველა ქვეყნისთვის ეგეთი ადამიანი ჩვენ არ გვყავთ თუ ყავდა ზვიადის ქონდა მცდელობა მაგრამ რა იცით ერნესტო ჩე გევარას შესახებ არაფერი საერთოდ. აი მე არაფერი საერთოდ. ვიცი რომ რევოლუციონერია და კუბაზე საკმაოდ დიდი რევოლუცია მოახდინა. ნუ ამას გარდა საკმაოდ დიდი პიროვნება იყო რა პირადად ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. ცნობილი რევოლუციონერისტი. რევოლუციონერი. არ მახსენდება. როგორც ვთქვი, იყო მიამბოხე, რომელიც იბრძოდა თავის ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. კუბაში მოვაწეობდა ასე ვთქვათ, რამდენად დიქტატორი იყო ასევე. ენესო ჩე გევარა ცნობილი რევოლუციონერი იყო კუბის. ჩე გევარა როგორც ვთქვი, იყო რევოლუციონერი ადამიანი. მგონი კუბაში რომელიღაც ქვეყანაში მოაწყობა ანუ გადატრიალება. და ვიცი ისტორიაში სული კაი სახელით რა სხვა ისეთი არაფერი. არაფერი. ბევრი არაფერი. ცოტა ის რომ იყო რევოლუციონერი. ჩე გევარა ანუ იბრძოდა თავისუფლებისთვის. სამხრეთ ამერიკაში ხო? და ის ხარიზმატიული კაცი იყო ალბათ.